Protestele apirobebit gaiulian studentebis stajirebis programas premieris da ganatlebis ministris shekhvedra studentebtan da pirdapiri chartva Kutaisidan. Archeonebtan dakavshirebit prezidentis iniciativit mimdinare shekhvedra sakhelisuflebo gundi spekulatsia daphasebs temis politikuri shefasebebi kronikashi. Ideea este că nu este anume bitezaris cronica, hutsați, ahalambeps, levan, guata și zegagat. Odhtuiani anazgaure badista jirebis programat, el sues sami atas zemet kurzdam taurebul șeheba. Orietas odzdeut hitli septembrie, dan kurzdam taurebulebi sahamci pe utrebebși anazgaure badista jireba sasurul region și gaiulian. Programa și monatele obișnuie să zleblubai knebat, sa cartolul și autorizebuli umaglesi sagan manat lebludate se bulebebis meotre cursi studentebs. Stajirebis programat s-a dat ca și rebit premierii de ganat lebis ministrii trebuie să cutai și studente pe șeftune. Detalii macabule ce găgoțrăvs. Azi meti studenții îi coșecre bili. Dreza ca gitarețli să chemți pe universitate, ci romelit stava de îi coșartuli am programiz ganxiuași. Camut comnen ideps rogorț armo udgeniat sabot sau câte so varianti și stava zebuli. Programiz da princip și așa cum tavari mizani. Tavro bis chemți analista ganetle bis ministris rom răce idle ba meti consultația. Studente aptan mati azriz gatuali cine ba winaiden am și mușave buli programiz. Tavari mukmedi pirabi. Sora disiniaria. Am și hotri dasrul bișem de premier ministr Matkorom, Zelen Didi, ho da intereseba studenta bism hridan, gai catolic sine bulikneba, mati titoulis, mosa zreba, imistisrom sabod da ihoetos, es programa da iho sau keteso. Mă usmet isitrom acti uri comunicația ikneba, armartuli rogorts, sahamti po sajarot municipalur, data sa bulebeptan ta, sa vek erzo sectortan rom recei zeba, metic ari iknes, kahsnili. Studente bistuiz. Tauis mkhriv ganatlebis ministrul Matkorom imis gatualisinebit rom akhalgazrduli politika aris prioriteti utsqebis, araerti sva masshtaburi programats ikneba dagegmili imistuis rom universitetebshi miqebuli tsodna studentebma ukve universitetebis dasrulebis shemdeg praktikashi gamoiqenan. Cum e ore și apoi de la când studentele tân gânduiește cursăm tarabulta anascorul de stagiere bis programa. Cine așa întoarce și apoi de la când joen sahmetul universitate bis studentele tân trece când așa apoi de la regionul universitate bis studentele tân interesează zânia întîi da zânia se interesează discuția ședga arăți măsăzreba cașgarda studentele bis credan as sauțiile bat ca uituare stineb timi satus rom sablu tau cuțot bis programa romasat ugeți aruat gând septembrie tvidan. Gider cu gândul prom discuția cu zâlina s-a interesat, zâlina gire bolia, își cere biram le bise trei smiugat studente bise. Movis minet, mati mosazre bise, stagiere bastan, dacă ușire bise, tu rogori unda i cos. Șerce bise criteriu me bise, șepase bise criteriu me bise, da așa vei vimșelet, îi maștabur, mimartul le bise, studentul festival zero romelit u axues, mama valci, daiți cheba, axal gazduri politicis, mimartul le bise, ce întuis umnișmelovanesia, rom ce ni studente bise, ce ni axal gazde bise. Განხორციელების bise dagegmis procesi ichunen. Chartule bise da matan irtat. Mati mosazrebe bise da inițiativa bise gatualistine bise miuvot. Xoila izgadat xoatile bar romelits. Kide upro xelshe utxops. Mat academiur da sagan manatfelot xorebas. Rogor Cukwa Githarit, Sakmao Didi, ho da intereseba, am shekhvedrashi monatsile studentebis mkhridan, da iso araerti kitkva, svadasva mimartuleb, da rogor mat ganmartes, mtavari barieri matvis aris soret is rom, universitetis dasrulebis shemdeg, upro martivad dasakmdnen an gaiaron stajireba sakutari profesiebis mikhedvit, shesabamisad studentebis ganmartebit mzgavsi drouli mkhardachera, sakhamtsipos mkhridan gansakutrebit mnishnalovania. Studente bi teoriul tăudnas vigept universitatea discan tumtă mai întâi carcoli problema arceba is practicul nătili. Cam din area care dan premierul se inițiativa meu picro studente bi spridan visa salme belia mina idan stagiere ba da zogadat practiculi canatleba unde au sebdesim să gândește la sursele rătăcite la universitatea ta. Avarzalian măcarul i-am condus să trebuie să facă niște chefuri de studii, să adună cei mai buni studenți, să amuzăm la
სწორედ გამომაყენებინა და ვფიქრობ რომ სწორედ იმ თემებზე ისაუბრეს რაც ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო რადგან ვფიქრობ რომ სტაჟირება არის ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი რომელიც გამოგვადგება სამომავლოდ და ეს არის განვითარების ერთ-ერთი მთავარი საწინდარი ჩემთვის როგორც მომავალი კურსდამთავრებულისთვის ვფიქრობ რომ ხელსაყრელი იქნება იმიტომ რომ ის ღონისძიებები რომლებიც იგეგმება უშუალოდ ამ პროგრამის გათვალისწინებით არის ხელსაყრელი თითოეული სტუდენტისთვის და ვფიქრობ რომ წარმატებასაც მიაღწევს Programașii monatileobis, șesad zlebloba, ekneba, sakartoloși, autorizabuli, umaglesi, sagan manetlebo, data sabule, bis, meotre, cursis, studentebs, takwe, gazarilia, romorieta, sociotrițlis, ivlisi, daitreba, da sađerot gamo, kohendeba, vacanciebis, da se va imotrone, bis, șesahep, informația, romlepsat, sundak, makopileb de studenti, romosat, surulie, eknebarom, am programașii monatileoba, miros. Madluba Kutaisidan Maka Abuladze saubrobda Kronikis pirdapir eterši. Am tutebši prezidenti Cescos tamșdomare saarchevno komisiis წევრებს Samara samtvarob organizacias da sakhalkho damtsvelis aparatis tsarmomadgenlebs khvdeba mtavari tema 2024 წლის saparlamento archevnebze diasporis monatsileoba da sazvargaret saarchevno ubnebis gaxsnis sakitkhia. Zalmozurabishvili aghnishinavs rom am mimartulebit meti unda gaketdes. Shekhvedra sagareo sakmeta saministros tsarmomadgenlis gareshe mimdinareobs ris gamots prezidentma kveqnis diplomatiuri uzqebis khamzvaneli gaakritika da umokmedobashi daadanashaula. Salma Zurabishvilis განცხადებიდან მალევე სოციალურ ქსელში ყოფილმა პრეზიდენტმა დაწერა რომ უცხოეთში მცხოვრები თანამემამულეებისთვის დამატებითი უბნების გახსნის საკითხს მთლიანად უჭერს მხარს. ჩვენ დიდი ხანი ვიბრძვით ამისთვის, ყოფილი და მოქმედი პრეზიდენტის ამ განცხადებების თანხვედრა აღარ უკვირს პრემიერს, რომელმაც დღეს Salome Zurabishvilze თქვა რომ პრეზიდენტს არ აქვს არანაირი მორალური უფლება არჩევნების შესახებ ისაუბროს და ცესკოს თავმჯდომარეს შეხვდეს, რომლის წარდგენაზეც თავის დროზე უარი განაცხადა. Sagareo aris pasohizgebeli imaze rom sarchevno da saregistratsio kampania chatardes da es kampania sainformatsio kampania motavstes საელჩოების საიტებზე ჩვენ გადავხედეთ და ამ კუთხით ჯერ არაფერი კიდევ გაკეთებული არ არის. Მთელი ეს პროცესი გადაჭარჭული არის საგარეო და ცესკო. Არ არსებობს ერთობლივი სურვილი მუშაობის. Მერე ყოველთვის შეიძლება პინგ-პონგი. Ჩემი ბრალი არ არის ის არ მაძლევს ინფორმაციას, ჩემი ბრალი არ არის მე ამაში არ მონაწილეობს მათი პასუხისგებლობა არის და ეს უკვე დღეს გვესმის. Უცხოეთში მცხოვრები თანამემამულეებისთვის დამატებითი უბნების გახსნის საკითხს მთლიანად ვუჭერ მხარს. Ჩვენ დიდი ხანი ავიბრძვით ამისთვის. Ჩემი აზრით უცხოეთში მყოფმა ქართველებმა ამ მოთხოვნით საქართველოს საელჩოებთან მუდმივი აქციები უნდა მოაწყონ. Ამასთანავე საქართველოში ყველა პოლიტიკურმა ძალამ და აქტივისტმა შედეგის დასადებად ჩვენი ძალები უნდა გავაერთიანოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ივანიშვილის რეჟიმი აუცილებლად დაბლოკავს ამ თემას. Არ უნდა დავაბლოკინოთ. Salome Zurabishvilis არ აქვს არავითარი მორალური უფლება ხდებოდეს პირველი Cescos tavzomares, Gheorghe Kalandarishvilis, თქვენ გახსოვთ რომ მიუხედავად კომისიის გადაწყვეტილებისა, მან კალანდარიშვილი არ წარადგინა ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატად. Რატომ? Იმიტომ რომ კალანდარიშვილს თავის დროზე მხარი არ დაუჭირეს ხაბიშვილმა, სამადაშვილმა, ვაშაძემ და სხვებმა. Და მეორე საერთოდ არ აქვს მას მორალური უფლება საუბრობდეს არჩევნებზე. Რატომ? Რომ ის პირდაპირ თავისი ვეტოთი ხარს უჭერდა ჩიხის შენარჩუნებას ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. Ყველა კარგად ხედავს, რომ სალომე ზურაბიშვილის ერთ-ერთი მიზანია საბოტაჟე ერთ-ერთი მიზანია რომ არჩევნებს რაღაცნაირად შეექმნას საფრთხე პრობლემა რა თქმა უნდა ამას ვერ მიაღწევს სალომე ზურაბიშვილი და ეს სპეკულაციებიც რომელსაც შეუერთდა Salome Zurabishvili, ხო, ამ ემიგრაციასთან დაკავშირებით. ხო, ეს არის ნაცმოძრაობის კოლექტიური ნაცმოძრაობის სპეკულაციური კამპანია და ამ კამპანიას შეუერთდა დღეს კიდევ ერთხელ Salome Zurabishvili. Ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოდან მიღებული უარის შემდეგ ნიკა გვარამია სტრასბურგს უნდობლობას უცხადებს და გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტში მიდის იმის დასამტკიცებლად, რომ ქართველმა მოსამართლეებმა მიკერძუებული გადაწყვეტილება მიიღეს. კომიტეტის გადაწყვეტილება შესასრულებლად სავალდებულოა საქართველოსთვის და მის პრაქტიკაში მრავლადაა საქმეები, სადაც სტრასბურგის გადაწყვეტილება სრულიად უგულებელ ყოფილია და სხვა შინაარსის დასკვნებია გაკეთებული, წერს გვარამია სოციალურ ქსელში. Რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს, ოპოზიცია სტრასბურგის გადაწყვეტილებაში ეჭვი არ შეაქვს, თუმცა ამის პარალელურად კვლავ მიიჩნევენ, რომ მისი საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია. Სახელისუფლებო გუნდი კი მიიჩნევს, რომ სტრასბურგის შემდეგ გაეროში წასვლა მისი მორიგი პოლიტიკური ხრიგია.
Rasat cu ambovdi, am să citam dacă și rebu, digi eu azi zic ce cebi, eu cred că oti mi se ra procedurul, iar uze vid, au șuiesc cu atras bugis, ca genistros, aducateva. Oca, ma automancanis, ca de adghile biscam, o companie scutulilis, acabe pe nedamias, mi s-a ridicat cum de politicul. Mi are max cu zulirom, ar vendu Strasburg, ca de scotele voastre. Strasburg se indobit, ma cream cu aramia politicul pati Maria. Ratcum unde? Am să acmis tastrule bajobia, mi-am asurcev din ica cu aramia, ca mi s-a dat sat cu aramia, vor să se trimagram. Ar Strasburg și Arigot Asagheb. Dacă și el politicul ar copilul, nici acum am ies acum opoziții, n-ați fost rău, tavari propagandisti, sunt la sacru de politicul, rot cu la politicul Sahme Sargebul, Strasburg în Sahme. Strasburg este asa marcusa, dacă și el scepticism de amohatul, mi-a armii vesel nebiamas, magram nici acum am ies ademia ne romelic. Iprțuiesc să cu tare uclebe bistea să caut, dar atât cum au de tu iman Strasburg și Vermigo, să se stulis rondamigo, Strasburg-ის სასამართლომ რეალურად დაადასტურა მისი დანაშაულება. ხო ყველამ ხო ისედაც იცის, ქართულმა საზოგადოებამ იცის, თუ რა დანაშაული ჩაიდინა აგვარამიამ. კონკრეტულ შემთხვევაში წარსული დანაშაულები კიდევ უფრო კარგად იციან. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ვერავითარი რუგებით ამ დანაშაულებისთვის პასუხისმგებლობას გვარამია თავიდან ვერ აერიდა. ევროპულ ღირებულებებს განსაზღვრავს Strasburg-ის სასამართლო და როდესაც ადამიანი მას უცხადებს უნდობლობას და ამავდროულად საუბრობს რომ ის პროევროპული ორიენტაციის არის ეს ფაქტი არის რომ არის ფარსი ორმაგი სტანდარტი და ამ შემთხვევაში ადამიანი იტყუება ეს არის გვარამია სტანდარტი ეხლა როდესაც ის ამბობს რომ თურმე სტრასბურგის გადაწყვეტილებას რომ წარმოებაში არ მიიღო გაასაჭირებს გაეროში ვფიქრობ კიდევ უფრო უხერხულ და უსუსრულ მდგომარეობაში იყენებს საკუთარ თავს, მაგრამ ძალიან კარგი, რაც უფრო ბერგან გაიგებენ ამ ადამიანის ბრჭყალებში მორალურ სტანდარტს, მით უკეთესი იქნება ეს. ხედავდით იმას, რომ მიმდინარეობდა ქართული სასამართლო სისტემის დისკრედიტაცია. საბოლოო ჯამში აღმოჩნდა ის, რომ თურმე ქართული მართლმსაჯულება ყოფილა სწორი ბატონი გვარამიას მიმართან მიმართებაში და ეს თქვა სტრასბურგის სასამართლო. ასეთ მდგომარეობაში, როდესაც აღმოჩნდა ბატონი გვარამია, მას სხვა რაღა დარჩენოდა და სტრასბურგის სასამართლოზეც თურმე აღმოჩნდა, რომ უნდობლობას უცხადებს. რა დაწყვიტეს, რომ გაეროს მიმართონ, მაგრამ ნუ იქაც იგივე შედეგი დასრულდება მისი ეს პროცესი. ფაქტი არის ერთი რამ, რომ დრომ და პროცესმა აჩვენა, რომ ქართული მართლმსაჯულება მის მიმართ იყო მართლიანი. ნიკა გვარამია, ნიკა მელია, მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე ამ ოპოზიციონერებს ქართული ოცნება კრიმინალებს უწოდებს და განმარტავს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე მათი ადგილი ქართულ პოლიტიკაში არ უნდა იყოს. ამასთან მმართველი პარტია მათ საარჩევნო კამპანიაზეც ამახვილებს ყურადღებას, რომელიც მათივე შეფასებით აგრესიული და მუქარი შემცველია. რაც შეეხება ოპოზიციას, მათი თქმით, ამ მრჩეველი გადაწყვეტს პოლიტიკური პარტიების მომავალს. Შემოდელი მონაცემებით ჩვენ ვიღებთ საკომისიო უმრავლესობას, ჩვენი მხარდაჭერა არის დაახლოებით 60%, რაც შეეხება ოპოზიციას, ნაცმოძრაობის მაჩვენებელი არის 15%, ჩამოსტენილი და ვერცერთ სხვა პარტია ვერ ლახავს საარჩევნო ბარიერს. რაც უფრო მეტად იქნება ფრაგმენტირებული ოპოზიცია, რა თქმა უნდა, მით უკეთესი. რა თქმა უნდა, ესეთ ადამიანებს, როგორიც არიან ხაზარაძე, მელია, ვარამია და სხვები, თითოეული მათგანი არის მხილებული ოფიციალურად დანაშაულში. ხო, როცა ასეთი ადამიანები გამოთქვამენ პოლიტიკაში ყოფნის პრეტენზიას, რა თქმა უნდა, მათ ვერავითარი შანსი ვერ ექნება. ბუნებრივია, საზოგადოება არის ძალიან გამოცდილი საქართველოში, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ქართული საზოგადოება ამ კოლექტურ ნაცმოძრაობას, ამ კონკრეტულ ადამიანებს ვერავითარ წარმატების შანსს ვერ მისცემს. რადიკალიზმის, ბოროტების, კრიმინალის ადგილი ქართულ პოლიტიკაში არ არის. როდესაც შენ გაქვს იმის ამბიცია, იყო პოლიტიკოსი და იყო პოლიტიკაში და გამოდიხარ, შენი საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთი ხაზი არის მუქარა. ემუქრები კონკრეტულ ადამიანებს, რომ არჩევნების შემდეგ ისინი ქვეყანაში ვერ იცხოვრებენ. ესე იგი, რა გამოდის? ხელისუფლებამ დღეს უნდა იმოქმედოს
და ასეთი პოლიტიკოსები უნდა გაუშვას ქვეყნიდან თავისი ოჯახები, უნდა შეავიწროს. ეს ხო არ არის სწორი დამოკიდებულება, ხო? ამიტომ ვამბობ, რომ ვინც არის რადიკალიზმით და ბოროტებით გაჯერებული, ყველა ეს ადამიანი იქნება პირველ რიგში დამარცხებული და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა მათ მიუჩენს შესაბამის ადგილს. ჩვენ გვყავს კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, რომლის ლიდერებს აქვთ კრიმინალური ბიოგრაფია და ის დანაშაულს ჩადიოდნენ მაშინაც, როდესაც იყვნენ ხელისუფლებაში და დანაშაულს ჩადიოდნენ მას შემდეგაც უკვე, რაც ოპოზიციაში აღმოჩნდნენ. ამიტომ ეს არის ის, რაც ამ კრიმინალურ სინდიკატს აერთიანებს. შესაბამისად საზოგადოება ხედავს მათ კრიმინალურ ბუნებას, მათ კრიმინალურ ბუნებას ხედავს ევროპული სასამართლო. ეს არის განაჩენი და ვერდიქტი, რომელიც მათ პოლიტიკურ საქმიანობას წერტილს დაუსვამს. საჩეხებო პოლიტიკაში ვინ უნდა იყოს და ვინ არ უნდა იყოს, ამას წყვეტს არა ქართული ოცნება, არამედ ქართული ხალხი. მადლობა გვაქვს, ჯერ კიდე ამის ინსტრუმენტი არსებობს ქვეყანაში. ქართული ხალხი გადაწყვეტს ვინ იყოს პოლიტიკაში, რა დოზით იყოს და რა დონის მანდატი ქონდეს დობის. შეიძლება არადეკვატურად ჩათვალოთ ეს პარალელი, მაგრამ ნელსონ მანდელაც კი ციხეში იჯდა და მერე დაბრუნდა პოლიტიკაში. ამიტომ თავისთავად ადამიანის ციხეში ჯდომა არ შეიძლება იყოს დაღი. ეს არის სტერეოტიპების გაღვივება. არჩევნები ნიშნავს იმას, რომ ციხეში მყოფ ადამიანს თუ ამომრჩეველი გამოუცხადებს ნებას, მას აქ უფლება იყოს მართველობაში. რამდენად მისცემენ მოქალაქეები ხმას, ეს სხვა საკითხია. ასეთ ადამიანებს მე არ ვთვლი, რომ ნიკა გვარამი არის კრიმინალი. განვიხილავ თანამშრომლობას ყველა იმ პოლიტიკურ ძალასთან, რომელიც იბრძოლებს ხელისუფლების ცვლილებისთვის. საქართველოს ეროვნული ნაკრებისა და ფეხბურთის ფედერაციის წარმატებულმა საქმიანობამ, რომელიც უეფამ აღიარა, პოლიტიკოსების ნაწილი გააღიზიანა, მათ შორის ლელოს პოლიტსაბჭოს ერთ-ერთი წევრი, რომელმაც თავისი მოსაზრება სოციალურ ქსელში უარყოფითი კომენტარით გამოხატა. ამ ფონზე გაირკვა ისიც, რომ ოპოზიციონერი გუბა სანიკიძე საქართველოს ეროვნული ნაკრების ნაცვლად უკრაინის გუნდს გულშემატკივრობს. ოპოზიციის უარყოფითი განწყობა და კომენტარები დღეს მართველ პარტიაში შეაფასეს და ოპონენტები მწვავედ გააკრიტიკეს. მასაც განსხვავება ძალა ჩემი პროპაგანდისტულ პოსტზე ჩემი კომენტარი იყო ის, რაც არის იმედი არის პროპაგანდისტული აქტი, რომელიც ცდილობს ბოლო სამეფეა საქართველოს უდიდესი გამარჯვება გადააქცევს ქართული ოცნების გამარჯვებას. უეფას ციტატაზე საუბრობთ, იქ ეწერა უეფას ციტატა. ჩვენს პროპაგანდისტულ განცხადებებზე უეფას განცხადებას იწუნებთ, ბატონ თაზო ამას გეკითხებით. ჩვენი პროპაგანდისტული მიდგომა არ საკითხთან. ფედერაციის არც ერთ თანამშრომელი არ მინახავს მოედანზე რო დარბოდა. ახლა შემჩნიეთ ვინმე? წარმატებაში წვლილი მიუძღვის ფეხბურთელებს და მწვრთნელს. ეს როგორც ფეხბურთის მწოდნე, ასე გელაპარაკებით ამას, სადაც ვიღაცა გვილოცავს რაღაცას იქ შევარდრა და ფედერაციის ან ვიღაცის საყვედური მოგებულზე კარგი არ არის. ეს გამარჯობა არის მთელი ქვეყნის, ეს გამარჯობა არის ფეხბურთელებს, ეს გამარჯობა არის მწვრთნელის, ეს არის ფედერაციის, ეს არის მოქალაქეების. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს გამარჯობა არის ნაკრების ბიჭების დამსახურება, ხო, ნაკრების წევრების, ფეხბურთელების დამსახურება. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად მართებულია UEFA-ს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს გამარჯობა წლების განმავლობაში შეიქმნა და რა თქმა უნდა ამ ყველაფრის სათავეში იყო საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია. სწორედ ამის გათვალისწინებით, როდესაც ჩვენ მაგალითად პალმის თავმჯდომარესთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება ნაკრების ღირსების ორდენით დაჯილდოების თაობაზე, რა თქმა უნდა ღირსების ორდენის კანდიდატებს შორის ჩვენ წარვადგენთ ფედერაციის ხელმძღვანელობას, პირადად ლევან კობიაშვილი, ფედერაციის პრეზიდენტი, მისი კოლეგები, ხო, გენერალური მდივანი და თომოჯირი, პირველი ვიცე-პრეზიდენტი, ვიცე-პრეზიდენტები, ამ წლების განმავლობაში აკეთებდნენ ყველაფერს იმისათვის, რომ შექმნილიყო განსაკუთრებული ისტორიული გამარჯვება, რასაც ჩვენ 26 მარტს მივახცეთ. რა თქმა უნდა, ბიჭების დამსახურება არის. ხოლო ბიჭები ვერაფერს ვერ გააკეთებს, რო არ იყოს გუნდი. ძალიან კარგად ვიცი, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ფეხბურთელმა, რომელიც ჩამოდის საქართველოს ეროვნულ ნაკრებში, იფიქროს მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, როგორ ითამაშოს საუკეთესო ფეხბურთი, როგორ მოემზადოს. იცის საზოგადოებამ ის, რომ რამოდენიმე მნიშვნელოვანი ფეხბურთელი, რომელსაც გვიან ჰქონდა თამაში იმისთვის, რომ ისინი სრაფად ჩამოსულიყვნენ და მომზადებულიყვნენ და რაც შეიძლება მალე შეერთებულიყვნენ დანარჩენ ბიჭებთან საქართველოში, ფედერაციამ ჩარტერი გაუგზავნა იმისთვის, რომ ისინი დროულად ჩამოსულიყვნენ და გზაში არ ეწვალათ.
საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი არგენტინაში ვიზიტს განაგრძობს. ილია დარჩიაშვილი არგენტინის ვიცე-პრეზიდენტს არგენტინის სენატის თავმჯდომარეს შეხვდა. Მხარებმა ხაზი გაუსვეს ქვეყნებს შორის მეგობრულ და პარტნიორულ ურთიერთობებს, რომელსაც საფუძველი ჯერ კიდევ საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდიდან ჩაეყარა. შეხვედრაზე პოზიტიურად შეფასდა საქართველო-არგენტინის საპარლამენტო თანამშრომლობა და გამოითქვა მზადყოფნა აქტიურად იმუშაონ საპარლამენტო დონეზე კავშირების კიდევ უფრო გასაღრმავებლად. ილია დარჩიაშვილი ასევე ეწვია ქალაქ ბუენოს-აირესის საკანონმდებლო ორგანოს, სადაც თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, ასევე შეხვდა არგენტინაში მყოფ ისტორიული დიასპორის წარმომადგენლებს. Ჩვენი შეხვედრების მთავარი საკითხი იყო თუ როგორ გავაძლიეროთ ორმხრივი უკვე არსებული ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა საქართველოსა და არგენტინას შორის. Მქონდა ძალიან საინტერესო საუბარი არგენტინის რესპუბლიკის ვიცე-პრეზიდენტთან, მქონდა ძალიან შედეგიანი და ყოვლისმომცველი განხილვა აჩემს არგენტინელ კოლეგასთან. Მქონდა შესაძლებლობა რომ შეხვედროდი ქართულ დიასპორას არგენტინის რესპუბლიკაში, ადამიანები რომლებიც არიან სხვადასხვა წლების დროს ემიგრაციაში წამოსული ქართველების შთამომავლები. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა სასწრაფო დახმარების ყოფილი თანამშრომელები ვიანის ყოფილი ევექსის კლინიკებთან გარიგებისთვის დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ პაციენტების გადამისამართებისთვის მათ ქრთამის სახით 522,126 ლარი აიღეს. გამოძიება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღებისა და უკანონო ქმედების ჩასადენად ქრთამის მიცემის ფაქტზე მიმდინარეობს, რაც 11-დან 15 წლამდე პატიმრობით ისჯება. Დანაშაულებრივი სქემის გამოყენებით 2020 წლის 1 იანვრიდან 2023 წლის 31 ივლისის ჩათვლით პერიოდში სამედიცინო დაწესებულებებში რამდენიმე ათასი პაციენტის გადამისამართების სანაცვლოდ საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ჰოსპიტალიზაციის ცვლის უფროსის მოადგილემ და ჰოსპიტალიზაციის მენეჯერმა კლინიკებისგან ქრთამის სახით მიიღეს ჯამში 522,126 ლარის ოდენობის ფულადი თანხა. Statistikis eronuli samsakhuri 2024 წლის ეკონომიკური ზრდის წინასწარ შეფასებას აქვეყნებს საქსტატის მონაცემებით. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 9.5% შეადგინა, ხოლო იანვარ-თებერვლის საშუალო მაჩვენებელი 7.7%. ეკონომიკურ ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა დამამუშავებელმა მრეწველობამ, შენებლობამ, პროფესიულმა სამეცნიერო და ტექნიკურმა საქმიანობებმა. ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას მთავრობა სწორი პოლიტიკა ეთხსნის. ზრდა დაფიქსირდა პრაქტიკულად ყველა სექტორში, ენერგეტიკის და სამთო-მოგოვებითი მრეწველობის სექტორების გარდა. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა. ეს გახლავთ: უპირველეს ყოვლისა დამამუშავებელი მრეწველობა, შენებლობა, ტრანსპორტი და დასაწყობება, პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობების სექტორი, ასევე ინფორმაცია და კომუნიკაცია. მთელი რიგი ზომები იქნა მიღებული იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად წავახალისოთ ეკონომიკური ზრდა. საბოლოო ჯამში გვაქვს იმედი, რომ წლევანდელი მაჩვენებელი იქნება შარშანდალზე უკეთესი. ეს არის მთავარი იმისათვის, რომ ქვეყანამ წინ წაიწიოს ყველა მიმართულებით. ეკონომიკური ზრდა არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენი თუნდაც საგარეო პოლიტიკური პოზიციები გაძლიერდეს, არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენი მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდეს. შეგახსენებთ, რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის სიღარიბე, ხო? მოსახლეობის დაახლოებით 15% ჯერ კიდევ ცხოვრობს სიღარიბის ზღვარს მიღმა. სწორედ ეკონომიკურ ზრდაზეა დამოკიდებული ამ მაჩვენებლის განულება, რაც არის ჩვენი ეროვნული ამოცანა. ამ წლის ბოლოს მე დარწმუნებული ვარ, რომ იგივე სიღარიბის შემცირების კუთხით გამომდინარე ეკონომიკური ზრდიდან გვექნება სერიოზული წინსვლა. Ახალი ევროპული ტიპის ვერტფრენი H145 უკვე საქართველოშია. ბორტი სრულად დაკომპლექტებულია ხანძარსაწინააღმდეგო და სამთო-სამაშველო აღჭურვილობით. ვერტფრენს აქვს ორი ძრავა და გაუმჯობესებულია როგორც აეროდინამიკური, ასევე ფრენის უსაფრთხოების თვალსაზრისით. აღნიშნული ტიპის შოუმფრენები მაღალ სიმაღლეზე ოპერირებისა და მანევრის შესაძლებლობით გამოირჩევა, რაც საქართველოს მაღალმთიანი რელიეფის გათვალისწინებით არსებულ ამოცანებთან სრულად თავსებადია. Sasazgro politsiis specialuri danishvlebis aviatsiis departamentis prinavebma da bortmekhanikosebma teoriuli da praktikuli momzadeba Germaniashi Airbus helikopteris sasavlo akademiashi gaiares. Shinagan sakme da saministros tsnobit shemdegi ori bortis gadmotsema kartuli mkharistvis 2024 tslis ivnisamde igekveba.
Ինագան սակմետա սամիստոս ասազրով պոլիցիս էի չասորմուզը խուտի տիպիս ախալի վերտրենիտ չամոպրինիտ գերմայինդան սակարթելոշ։ Էի չասորմուզը խուտի գամոյրջովա մագալցի մագլզե մանևրի իրեպիտ։ Իգի աղջոր ուլիա սապոլիցիո սամաշելո դա խանձարթան զոլիս սաշվալև էպիտ։ Էի չասորմուզը խուտի աղջոր ուլիա որի ձրավիտ դա գամոյի խերեմյամ սոպիո սխադասխա կվեղանաշի։ Իդ է որի ախալի էի չասորմուզը խուտի տիպիս վերտրենի իուլիսամդ է դայմատեպա շինական սակմենտը սամիստոս ասազրոպոլիցիս ավիացիաս։ Թվելիսիս մերիս գարեմուզդացույս ակալոքոս համսախուրի գորգած լիս կուչազի արձեբուլի շուազոլիս ռիաբելիտացիաս ախործիել էպ սամոնակոցի ուկե մոյեցխո գարե գանատեպիս սիստեմը սապեխմալու բիլիկի դա վիդեո մետոլգուրեովիս Աղնշունի սիրվցեմ կլիանատ կանախլեպուլի իկնեպամ, չու են գույնդադա կլիանատ սատրանսպորտո սաշվալեպեպիս անու սագզավ ինվրաստուկտուրիս միցիս կեմոտ չատանատ, ումցա ամ բրավոլցլիանի խեպիս գամո, իմիս գամորում պեսոյբի ձալիան գաշտիլի է, արգամովի դա աղնիշնուլի պրոյեկտի կլևեպիցքի չավատարետ, դա մի ուղետ գադացխոտի լեպարոմ իրոլ է տապսես բուլվարի, մոված եստրիկոտ գանվախլոտ, մոմովալցել Սադաց մոյցովա սապեխմանլու բիլիկի գանատեմիս դա վիդեոմ ետոն ուրելովի սիստեմեմի, ասև եմ ծիրեզոմի սամպիտիատրի, չատարդեպա գանցովանևիստույ սաճիրովովալա հոնիս ձիևա, Սամուշովիս դասրուլեպա իգեգմեղա Ես բոլու ինպորմացիայի գու ամդրոյստույս, նամդենի մեծ ուչի եմ է դիս էթերս, դղիս քրոնիկա գանակ զոպս, նախոնդիս։